ლექტორიუმს წარმოგიდგენთ ქირურგიის ეროვნული ცენტრი. წამალი თუ საწამლავი. თუ კი გავიხსენებთ და დავესესხებით პარაცელს, რომელიც ერთ-ერთი ფუძემდებელია ტოქსიკოლოგიის, განსხვავება შხამსა და ბუნებრივ ნაერთ შორის წამალსა და საწამლავს შორის იყო მხოლოდ დოზა. ფრთხილად სოკო. მისი გამოყენების დროს მართლაც ადამიანს აქვს ესეთი ეიფორიის შეგრძნება, ჰალუცინაციები და ჩვენ ქოლინერგულ სინდრომს უწოდებთ. მისთვის დამახასიათებელია გაძლიერებული ნერწყვდენა და სუნთქვის გაძნელება. გამოიყენა საკვებად და რამდენიმე საათში ადამიანი იწყებს სიცილს. ამ დროს ძალიან დიდია რისკი როგორც სუიციდის, ისე ჰომოციდის, ან სხვა ადამიანის დაზიანების, ან თვით დაზიანების. განსხვავებული სუნის მქონე სოკოები ხშირად ხდება ხოლმე მოწამვლის მიზეზი. როცა ვსაუბრობთ სოკოზე, იმდენად ტოქსიურია, არ აქვს მნიშვნელობა რა დრო გავიდა. მაინც მნიშვნელოვანია კუჭნაწლავის ტრაქტის სანაცია და გაწმენდა. თუ კი ზრდასრულში 50%-ს ვითვლით, ესე ვთქვათ, გამოჯამრთელებული ადამიანებისას, ამ შემთხვევაში ბავშვებში გაცილებით მაღალია ლეტალობის რისკი. ტოქსიკოლოგია პოპულარულ ენაზე, ის რაც ყველამ უნდა იცოდეს. მნიშვნელოვანია, რომ ასაკობრივად 4 წლამდე ბავშვმა არ მიირთვა სოკო. უსიმპტომოდ მიმდინარე მოწამვლები უფრო მეტად საშიშია, უფრო მეტად პრობლემური. სოკო არ შევაგროვოთ გზის პირზე და ისეთ ადგილებთან, სადაც შეიძლება დაბინძურებული იყოს გარემო, ვინაიდან ამ შემთხვევაში ყველაზე კარგად იღებს სოკო იმ მინარევებს, რაც ბუნებაში არსებობს. როცა სოკოს მიერთმის ოჯახის რამდენიმე წევრი ხშირად არის ხოლმე, მხოლოდ ერთს გამოუვლინდება კლინიკა, მეორეს არა. ამოუცნობი ობიექტი სახელად სოკო. ამდე ვერ მიაკუთვნეს მეცნიერებმა სოკო, ეს არის მცენარეული საწყისი თუ ცხოველური. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რამდენად შეგვიძლია შევაგროვოთ, ამოვიცნოთ საკვებად ვარგისი სოკოები. იპოვეთ განსხვავება, ანუ სიცოცხლისათვის საშიში ორეულები სოკოების ოჯახიდან. თეთრი ბილწა ძალიან გავს ჩვენთვის ძალიან საყვარელ სოკოს ქამას, ხოლო ნიღვს გავს ეს წითელი შხამა სოკო და ორივე ძალიან ტოქსიურია. ნაოჭა სოკოც ასევე ორეულია. ეგრეთ წოდებული ნაოჭა სოკო, მისი ქუდი მართლაც ნაოჭებს მოგვეგონებს და ასე ვთქვათ, ჩვენს ტვინის არქიტექტონიკასაც თითქოს იმეორებს, ძალიან გავს. ნახეთ ტოქსიკოლოგიის ერთი აკადემიური საათი ტელეკომპანია პულსზე. ტოქსიკოლოგ ეკა ქურდაძის ლექტორიუმი. შაბათს საღამოს ეთერში.